გურგულაძე და პედაგოგი ქრისტინე პეტრიაშვილი. დედამშობელი. მინდა რაჭიდან მივულოცო სრულიად საქართველოს ყველაზე დიდი ეროვნული დღესასწაული, საქართველოს დამოუკიდებლობის დღე, დღე, რომელიც ყველას ძალიან გვეამაყება და გვაერთიანებს. წლევანდელ წელს ასევე საქართველო აღნიშნავს ქრისტიანული სარწმუნოების სახელმწიფო რელიგიად გამოცხადებიდან 1700 წლის თავს. რწმენა არის, რომელიც ჩვენ ყველას ესე გვაძლიერებს და სიყვარული, რომელიც გვაერთიანებს. მინდა მივულოცო სრულიად საქართველოს, ჩვენს ქვეყანას უსურო წარმატებები და გამთლიანება. სიმბოლურია, რომ ღვინის ეროვნული სააგენტო ამ დღეს გილოცავთ რაჭიდან არაჩვეულებრივი მევენახეობა მეღვინეობის კუთხიდან, რომელიც გამორჩეულია თავისი ღვინოებით, თავისი შესაძლებლობებით ამ დარგში. რა თქმა უნდა, ღვინის ეროვნული სააგენტო გიმასპინძლებთ და კონცეფცია ამ შემთხვევაში იქნება საქართველო ღვინის სამშობლო. ძალიან ბევრი ადგილობრივი მეწარმე, ადგილობრივი მარანი არის წარმოდგენილი. შეგიძლიათ დააგემოვნოთ არაჩვეულებრივი ლეჩხუმური და რაჭული ღვინოები. გილოცავთ ყველას თითოეულ მოქალაქეს ამ დიდ დღესასწაულს, მშვიდობას, ბედნიერებას და სიხარულს და წარმატებებს უსურვებ ყველას.